Так, დანაპირები ბოლო ვიდეო დიდათ ახლა არც გამიშრია, ოდნავ სველი დავიტოვე, იმიტომ რომ აუ ზევაპირებ ჩასვლას. ბოლო აქცენტი არის ზეთი. Ეხლა შეიძლება ჩემ საყვარელ სტილისტთან რომ მივდივარ, ჩემ დიანასთან, ისე არ მოგს, შეიძლება დიანამ გამაკრიტიკოს, მაგრამ მე რომ ვიყურები სარკეში, აბსოლუტურად მისავე ფორმაში არის ჩემთვის თმა. თმა არის რბილი. ესე. ოდნავ მოცულობა შევმატე. Ну всё, ეგ არის. ჩემი თმის მოვლა ყოველ დღე ჩემი ხელით. ესე. ეს კიდე რო გაშრება, კიდე უფრო აბრეში შუმისებური გახდება. ჩემი რუსული განათლება. გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე.